წლის სიმღერის დაჯილდოების რიგით მეექვსე ცერემონიაზე ოქროს ტალღა მსმენელის წინაშე ცნობილი კანადელი მუსიკოსი მარკ მარტელი წარსდგება. სპეციალურად მოწვეულმა სტუმარმა ორგანიზატორებთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე დღეს ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა. ოქროს ტალღა 2019 ორგანიზატორების გადაწყვეტილებით წელს ლეგენდარული ქვინის შემოქმედებას მიეძღვნება. კანადელი მუსიკოსი მარკ მარტელი კი აღიარებულია როგორც ქვინის სიმღერების ერთ-ერთი საუკეთესო შემსრულებელი და თავად ჯგუფის წევრების რჩეულია. მარკ მარტელი საღამოზე ლეგენდარული ჯგუფის საუკეთესო ჰიტებში ასრულებს. ოქროს ტალღა 11 ივნის თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრში გაიმართება. რადიო ჰოლდინგ ფორტუნას მიერ ორგანიზებულ წლის სიმღერის დაჯილდოების ცერემონია გამარჯვებულებს 15 ნომინაციაში გამოავლენს. ძალიან მიხარია, რომ ოქროს ტალღაზე მომიწვიეს სპეციალური სტუმრის სტატუსი. შევასრულებ 8 სიმღერას ქვინის შემოქმედებიდან. მაქსიმალურად შევეცდები, ვაჩვენო ქართულ მსმენელს ჩვენი საუკეთესო მხარე. წელს გვყავს განსაკუთრებული სტუმარი მარკ მარტელი, რომელიც ქვინის სიმღერების ერთ-ერთი საუკეთესო შემსრულებელია. წელს რამდენიმე ნომინაცია იქნება წარმოდგენილი და რა თქმა უნდა იქნება წარმოდგენილი წლის საუკეთესო სიმღერა. ეს ღონისძიება ძალიან დიდ მნიშვნელობას ატარებს, ვინაიდან ხელს უწყობს ახალგაზრდა შემსრულებელს და აძლევს მათ დამატებით მოტივაციას. წელს პირველად დავასახელეთ რიგით მეექვსე დაჯილდოებაზე 8 ნომინაციის ნომინანტები, ყველა მომღერალს, კომპოზიტორს და რა თქმა უნდა ტექსტის ავტორს ჩვენ წარმატებას ვუსურვებთ. ხვალ კი გამოვლინდებიან გამარჯვებულები.